Politicuri gaertieneva, ჩვენ თვითონ საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობას ითხოვს პარტიის წევრთა განცხადებით ბოლო 6-თვის განმავლობაში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებას 30-მდე წერილი გაუგზავნეს სხვადასხვა ტიპის საჯარო ინფორმაციის მისაღებად, თუმცა პასუხი არცერთ შემთხვევაში არ დაბრუნებია. Თამხრივ განსაკუთრებით პრობლემატურად ჩვენ თვითონ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ასახელებს. Politicuri gaertieneva თითოეული სამინისტროსაგან საჯარო ინფორმაციის თხოვნით შესული წერილების ანალიზს და მათზე რეაგირებას მოითხოვს. Am da gîtxatrom, ჩვენ politicor magaritia nebam bolag tuiscan malubashi. Da xlavit oz da tam de cerul gazan es xodes xod sam ministru sa da saham tipa utxe bashi. Sa jero informatii is modxonit. Ma choris alt da gan sa xlavit sam ministru shi economikis pinas da jan da tuis. Da asave parlament sa da abxazatis taro bashi tum sam da gîtxatrom xolot ramdeni mezem biuget. Pasuxi isit ara informatiuli sahida. Isit ziri tadatik, o gada mi samarteba, ჩვენი კითხვის სხვა უწყებაზე.